წინა ვიდეოში გქონდათ ესეთი ფუნქცია x - 4x - 4x² + y², მისი გრაფიკიც აი აქ უხაზია. და პირვული რაც გავაკეთეთ, იყო ის, რომ ვიპოვეთ წერტილები, სადაც gradiyenti იყო ნული სწოლი, ანუ სადაც კერძო წარმოებულები იყო ნული სწოლი და მივიღეთ ეს სამი წველი: 0 0, -1/2 0 და 1/2 0. Графикулот ეს წერტილები, როგორც წერტილებ შესავემბოდა კარგად ჩანდა, ეს სათავე უნაგირა წერტილი იყო და ის დანარჩენი ორი წერტილი იყო ლოკალური მინიმუმების წერტილები, მაგრამ ჩვენი მიზანი იყო რომ გრაფიკის გარშემო შეგუძლებოდა ბანკდასკვნების გაკეთება, კერძოდ მეორე რიგის კერძო წარმომადგენლობის გამოკენერება. და ჩვენ ნახეთ რა იყო მეორე რიგის კერძო წარმომადგენლობის x-ის მიმართ და მეორე რიგის კერძო წარმომადგენლობის y-ის მიმართ, რომ რომლებმაც ჩაზნეキლობა ამოზნეキლობაზე მოქცეს ინფორმაცია და შედეგად მივიღეთ გრაფიკთან შესაბამისი რაღაც 0.0 წერტილზე x და y-ი ვერტანქმდებოდნენ x-ის მიხედვით მაქსიმუმი საერთოდ არ იყო ყოლიყო და y-ის მიხედვით მინიმუმი არ დაყופיლიყო და სივენულში მართლაც იყო უნაგი რა წერტილი და დანარჩენ ორ წერტილზე თახმნდებოდნენ რომ ეგ იყო მინიმუმების წერტილები მაგრამ მან თქვით რომ სიამდვილეში ეგ არ არის საკმარისი ანუ x-ი და y-ი რომ თახვდებიან არის საკმარისი იმისათვის რომ მართლაც მინიმუმი მინიმუმის წერტილთან გვაქვს საქმე და შეიძლება ასევე თახმნდებოდნენ იგივენაერად რომ ეგ წერტილი არის მინიმუმი და აღმოჩნდაs უნაგი რა წერტილი ზუსტად მაგას ვნახავთ მაგის მაგალითს ვნახავთ ახლა აი ამ ვიდეოში დაემ ამას მოვაშორებ და წავშლი იმᱫტო რა აღარ გვჭირდება და ავიღებ ესეთ ფუნქციას x² + y² + 4xy გრაფიკოთრო დავაკვირდეთ, კარგა შანსი რომ სათავე ამ შემთხვევაში არის უნაგი რა წერტილი, მაგრამ მოდი ნახოთ მეორე რეგის, კერძო წარმომავლობის მექანიკით როგორი წერტილი გამოვა ეს 0 0 0. მოდი ნახოთ რა იქნება ამ ფუნქციის კერძო წარმომავლული x-ის მიმართ d f d x ეს იქნება 2x y კვადრატი გაგვიკრება პლუს 4y და ე განერათ y-ის მიმართ კერძო წარმომებული იქნება 2y + 4x ჩვენ გვაინტერესებს 0 0 წკვილი და 0 0 წკვილისთვის მართლაც ესეც ანუ კერძო წარმომებული x-ის მიმართაც 0 იქნება და კერძო წარმომებული y-ის მიმართაც 0 იქნება ესე იგი ეს 0.000 წერტილი აკმაყოფილებს იმ პირობას, რომ გრადიენტი იქ არის 0, ანუ მანდ ხები სიფტლიარი ჰორიზონტალური. მოდი ახლა ნახოთ, როგორია მეორე რეგისკერზე და წარმომავებელი. jx-ის მიმართ ეს 2x + 4y კიდევ ერთხელ რო გავაწარმოოთ x-ის მიმართ დაკრჩება უბრალოდ 2 და y-ის რო y-ის მიმართაც რო გავაწარმოოთ მეორე ეს გამოსახულება 2yx + 4x, ახაც დაკრჩება 2. ესე იგი, ორივე შემთხვევაში მივიღეთ ყოველთვის დადებითი მეორე რეგისტარმოებული და ეს დადებითობა მეტყოლებს ესეთ ჩაზნეキლ ფორმაზე, თან ორივე მხრიდან. ესე იგი, ლოგიკურად უნდა ქონდეს ლოკალური მინიმუმი, მაგრამ ჩვენ ვიცით, დავხედავთ აი აქ, რომ არ არის ეს წერტილი ლოკალური მინიმუმი და semblance-ი არი უნაგირა წერტილი. ესე იგი, ეს ანალიზი არ არის საკმარისი ამ დასკვნების გასაკეთებლად. და პრობლემა რას შეიძლება მაგის გასარკვევად? მოდი მე აი აქ აი ამ კოეფიციენტს xy რაც აქვს 2-4-ს. ჩავнаაცვლებს სვადით p-ს სვადით, რომელსაც შევცვლი 0-დან 4-მდე. და ახლა გრაფიკულად გაჩვენებთ, როგორ შეიძლება გრაფიკი ამის სწურლებას საერთოდ. ანუ ამ შემთხვევაში 4-ი გვაქვს და ნულ ნელა ნुलिसკენ რო ჩამოვიყვანოთ. აი ამ შემთხვევაში p არის ნული სტოლი. ანუ ხოლო d კვადრატს პლუს y კვადრატი გვაქვს და ეს ჩვენი პროგნოზი მეორე რეგისკერტა წარმოებულების მართლდება ორივე მიმართულებით ესეთი ჩაზნექილი ფორმები გვაქვს და ეს სათავე მართლა არის მაგ შემთხვევაში ლოკალური მინიმუმი და არა უნაგირა წერტილი და კიდევ რო გავზარდოთ ეს p კიდევ შეიძლება ემბალოკალურ მინიმუმს მაგრამ რაღაც მომენტიდან აღარ შეიძლება ამავე დროს დავაკვირდეთ რაღაც მომენტში ეს ჩვენი ლოკალური მინიმუმი გადაიქცევა 1.0-ად, იმიტომ რომ ეს გვერდები ჩამოიცავს ხემოთ. ეგ რაღაც მომენტი არის, პიროცა ური სტოლი არის, ანუ აი ამ წერტილში არც ლოკალური მინიმუმი არც 1.0-იანი წერტილი არ არის და აი ამ უორს გადაცდება თუ არამის მნიშვნელობა? ესე ჩამოდის გვერდები და ეს ჩვენი ლოკალური მინიმუმი წერტილი გადაიქცევა 1.0-ად. ანუ მთელი ბრალეულობა ამ ამბავში არის აი ამ x y-ის და არამ am x კვადრატის ან y კვადრატის და ამაში გასარკვეოთ, ამ პრობლემაში გასარკვეოთ, როგორც უკვე თქვი აქამდე, ჩვენ დაგვწერდა მეორე რიგის კერძო წარმომავლობის ტესტი, რომელიც კიდევ ერთ მეორე რიგის წარმომავლს ითვალისწინებს შედა უწარმომავლს, რომელიც აღზენეთ და რა შემდგომ არის ახლა ეს ტესტი. ჩვენ უნდა averiguოთ მეორე რიგის კერძო წარმომავალი x-ის მიმართ ფუნქციის და ეს არის უბრალოდ მეორე ნაირი ჩანაწერი. რადგან x0-ი ერთგვარ წერტილში. გავომრავლოთ მეორე რიგის კერძო წამოებულზე y-ის მიმართ და აი ამას გამოვაკლოთ იმ შერეული წარმოებულის კვადრატი. ანუ jx-ის მიმართ როგორ გავაწარმოოთ და მეორე y-ის მიმართ ან პირიქით jy-ის მიმართ და მე x-ის მიმართ აი ამ წარმოებულის კვადრატი. და მოდი პირوبتად, აი ამას, რასაც მივიღებთ ამ გამოსახულებას, დავარქვათ h-ში და თვითონ ტესტი მდგომარეობს იმაში, რომ თუ ეს h-ში არის დადებითი, ესე იგი, გვაქვს მინიმუმი ან მაქსიმუმი და მინიმუმი გვაქვს თუ მაქსიმუმი გვაქვს, მაგაში თვითონ ეს მეორე მეორე რისკერ და წარმომულები დაგვეხმარებიან. ანუ აი ამ შემთხვევაში დადებითი რომ გვაქვს და ჩაზნახილობასთან რომ გვაქვს საკმენ და ესე იგი მინიმუმი რომ უნდა იყოს მაგას გულისხმობ. და თუ h არი უარყოფითი, მაგ შემთხვევაში გვაქვს უეჭველი უნაგირა წერტილი. ანუ აღარაფრის გარკვევა აღარ გვჭირდება. როცა h არი ნული სტოლი, gaurkoveli სიტუაცია გვაქვს და არ არის საკმარის ეს მეორე რეგრესკერძო დაარმოებული ტესტი. მოდი ახლა ჩაოსვათ ეს ჩვენი ნიშნავები, რაც გვაქვს მიღებული და ვנახოთ რა გამოგვივა, აი ამ კერძო და მეორე რეგრესკერძო დაარმოებული ტესტის მიხედვით ჩვენ ფუნქციაზე. ესე იგი მეორე რეგრესკერძო დაარმოებული x-ის მეართ გვაქვს 2. შეიგოქმნება ორჯერ y-ის მე ერთ მეორე რეგისტარ მომებულიც coax 2 და ამას უნდა გამოვაკლოთ ეს შერეული წარმოებული, უბრალოდ შერეული წარმოებული squared და რა იქნება ეს შერეული წარმოებული? აი ეს ფუნქცია ჯერო გავაწარმოოთ x-ის მიმართ, თქვა და მეერე გავაწარმოოთ y-ის მიმართ, გვექნება j-ს 2x + 4y, მეერე ამას რო გავაწარმოებთ y-ის მიმართ დაგრჩება ეს კოეფიციენტი, რომელიც y-ს ექნება წინ ანუ 4. და პირიქით რომ გავაკეთოთ j y-ის მიმართ რომ გავაწარმოოთ, ანუ j როგონდეს ეს 2yx + 4x, მე რო გავაწარმოოთ x-ის მიმართ დაკრჩება ისე აი ეს კოეფიციენტი, რომელიც sin(x) ამ x, ანუ ისევ 4. ესე იგი, რა თემ Regardless არ უნდა გავაწარმოოთ, დაკრჩება axy-ის წინა კოეფიციენტიც უძის ეგ და e კოეფიციენტი არის p ამ შემთხვევაში და ანუ ამას ნუ გამოვაქლოთ p². ახლა როცა ეს p-ი ყო ნული სტოლი, ანუ როცა ხონდა ესეთი ფორმის გრაფიკი ჩვენი ამ მეორე რეგისტარზე წარმოებული სტესის მიხედვით გვქქნებოდა 4 - 0-ის კვადრატი h(4) ან გვქქნებოდა დადებითი h, რაც ნიშნავს იმას, რომ ერე უნდა გაგვერკვია მინიმუმი იყო გვქცერდალი თუ მაქსიმუმი იყო და აი ამ დადებითობით მივხვდებოდით რომ მინიმუმი იყო გვქცერდალი და მართლაც მინიმუმიც იქნებოდა რაც შეეხება ახლა 4-ი როარია ეს p ანუ ესეთი ფორმა როგვაქ გამოდის რომ ჩვენი h არის 4 - 4^2, ანუ -12. ანუ არის უარყოფითი და ესე იგი არის უნაგირა წერტილი. ესე იგი ტექნიკურად ვხედავთ, რომ ეს მეორერგის კერძო წარმომადგენulis ტესტი მუშაობს. აი, ამ გადასვლისას გვიჩვენებს აი, ამ გადასვლის მომენტს ორი როცა არის იანი როცა გაურკვეველი სიტუაცია გვაქვს, იმიტომ რომ რო ჩავსვათ ეხლა აი აქ პისმაგიურად 2 მივიღებთ 2j2 - 2-ის კვადრატს, ანუ 0s და 0-ზე ვიცით რომ გვაქვს გაურკვეველი სიტუაცია. ეხლა ეს ტექნიკურად ვნახეთ რომ უშაობს, მაგრამ თვითონ შინაარსი რა შემდგომ რაებს და საერთოდ მოდის ეს გამოსახულება, მოყოლაფერში გავარკვევთ შემდეგი ვიდეოდან.